დახლა ამბობენ იარაღის ლეგალიზაციის საწინააღმდეგო არგუმენტი 90-იან წლებში ყოველს იარაღი ქონდა, არ ქონდა პოზიციური იარაღი, ამას შეპრობლებოდა, თორე სადაც იარაღი იყო, იქ ქვეჯონი არ შედიოდა ასე თავისუფლად. ჩვენ სხვა ქვეყანაში სადაც თავრობა სისტემატურად ადამიანებს ძარცვავს კუპონებით, ლარით, ტექ დათვალიერებით, გადასახადებით, ამ რეგულაციით, იმ რეგულაციით, ასე ისე და ხალხის ნაწილისთვის ეს არის რუტინაში გადასული. მართისნაირი კომპანია რომ გააქეშოს თავისი ფული, უკვე იმ ბანკს გააკეთოს, რომელშიც ანგარიში აქვს. არ კიდევ ვანცხავდნენ იმაზე, რაც აფში არ გამიკეთებიან კანონზე, რომელზეც პოლიცია არ დააფიქსებს. აი თუ შეცინავთ კონტექტ ხოლმე იმთან. გამარჯობა მეგობრებო. დღეს გვეყოლება სტუმარი საქართველოს პარლამენტის წევრი ალექსანდრე რაქუიაშვილი და მასთან ერთად გესალმებით, ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს დღეს. გაგვიმართლა რომ. გამარჯობა. მადლობა პირველ რიგში. აა, სანდრო, პირველ რიგში მე მინდა რომ დავიწყო აი უახლესი ამბებით, რაც ეს ჩვენს გარშემო ედისონ რისერჩის კვლევა ჩატარდა. და ამ კვლევის თანახმად 5%-იან ბარიერს ლახავს გირჩი. როგორი შეხედულება გაქვთ ამ კვლევის მიმართ და რას ფიქრობ? აა, ნუ კვლევები ჩვენ ქვეყანაში არ გვაქვს სოციოლოგია უბრალოდ და შეუძლებელია კვლევებს სერიოზულად ენდო, ანუ არ ყავს სოციოლოგია, რომელსაც საკმისი ავტორიტეტი აქვს, რომ გამოვიდეს ახსნას, კვლევა წესია ჩაატაროს, აა თავის კვლევა აჩვენოს ხალხს, ანუ საჯაროებია. საბოლოო ჯამში ნდობის საკითხი საჯაროებით წლდება. ამ კვლევების არამატოვას ტექნიკური მეთოდოლოგია რამდენ ადამიანს გამოკითხეს მაგალითად, არამედ სტრუქტურულად რომ აი ესე მიზანი ქონდა, ამიტომ ეს გავაკეთეთ. ან პროფესიონალი ადამიანი რო ახსნდა, კვლევა ვაფშე რა უბედურება, იმიტომ რომ მე რაც თავის დროზე მასწავლიდნენ კვლევას, რაღაც არის, ანუ რაღაც წესები აქვს კვლევას და არ შეიძლება რომ უბრალოდ რაღაც 1000 კაც რაღაც კითხო რა, რომ პარტიას ამდე ხმას და აქ რაღაც წესები პასუხი მიიღო. ანუ ამიტომ რადგან სოციოლოგია მკვნარია ჩვენ ქვეყანაში რაღაცნაირად ანთელი მარცხაცოს ხდებოდა არ ვიცი ეს დროს არ ქონია ხო ნებისმიერ შემთხვევაში მე არც დაწკლებოთ არ ვენდო манипуляции საშუალება სიძლევა ძალიან მარტივი манипуляции შესაძლებლობა სიძლევა და რას თავარია უბრალოდ მე შეიძლება დავიჯერო რა მე კვლევის მაგრამ ეწამებინა ამ კვლევაში რაც წერია ეხლა ზემი უნდა იყოს ოპოზიციაში ეხლა პარტიები იკრიბებოდნენ და არის არჩევდნენ პრემიერი ვინ იქნება. ხო, მე ამ პორტფელებს რეფორმებს ამას ჩავატარებთ, ჩავატარებთ, ხა რაღაც 20%-ზე მეტია სხვაობა ოპოზიციაზე ქართულ ცნებას შორის და ეხლა 20% რა უნდა მოხდეს ეხლა მაშინ რა 20% დაკარგო სამთვეში, შეიძლება დაკარგო 5%, პლატო არ პრიარ გააკეთო რა, შეიძლება 10 დაკარგო. 20 და რაღაც 5 რაღაც გამოდიოდა გასხოვება რა. ხო გასაგებია რომ სხვაად მოიქცია მე რე უნდა დაიწყო ყვირილი რომ აღარავინ აღარ გაერთიანდეთ. ნუ გადალახავთ ბარიერს, რომ თუ ვერ გადალახავ ბარიერს, ოპოზიციაზეებო მიდის ეს ხმები უმეტესწილად. ანუ იმ ხალხის ქცევა, ვინც ეს კვლევა ჩაატარა, რომ დაუკვეთა ყოველ შემთხვევაში ნაცები ავიღო ნეონაცები. ისინიც კი არენდობია და მე როგორ უნდა ვენდო? და ისე რამოდინები გაქვთ ზოგადად? ემთხება კვლევის რიცხვი შეიძლება ისე დაწერეს. აი ამ კვლევას აქვს ხოდ ერთი დადებითი მხარე, რომ ტვინსობურ გავნახავ, რომ გადალახავთ ბარიერს, რომ გადალახავთ ბარიერს და რაღაცა და ნუ აი ხა თქვენ ხომ მეუბნებით რომ გადალახავთ. თქვენ ნუ გავახავთ, რომ აი რომელიღაცა ძალიან ჯიგარმა ადამიანმა დაშდა და აი ოპოზიციური ამომრჩეველიო მოხოდოთ, რომ არავინ არ იფიქროს, რომ ბარიერს მიღმარჩებაო და ყველა ჯიგრულ პანში ჩამოუწერეს. აი ის არის. ქართულ ჯიგრულ პანში. ხო, მაგრამ მე მგონი მაგ შეხედულებით გირჩს არ დაუწერდნენ ხო? აი, უბრალოდ რაღაც თვითონ მე მგონი უფრო მეტი რეიტინგი აქვს, მაგრამ თქვი, მე ასეთი განცდა მაქვს, რომ უბრალოდ აი რაღაცა არაფერები რო არ იმალება, თუმცა აა როგორ გითხრა, შეიძლება ძმეც ვცდები, მაგრამ მე ამას შვიდად უყურებ ზოგადად. მე ყოფილი ვარ ამ კლევით, იმიტომ რომ ეთერში რო რაღაცას მეტყვი, რომ ჰა, ხო, ჩაატარეთ კლევა კაცო, თან ჩაატარეთ. მინიმუმი კლევით თქვი. მინიმუმ ყოფილებას ის მაინც ვიცი, რომ ვიღაცები მე აღარ გვებრძვიან მაინც არა ჩვენ ყველა გვწის ახ ამ ეტაპზე ეს ხონდა რა შეხედე ამას იმიტომ რომ იმასავით ავართ აი თეთრი ყვავები თუ ყველა რაღაცა ტყუილებს ერთი ასეთ ტყუილს თქოს მეორე ასეთ ტყუილს თქოს მე ხომ ჩვენ გამოვალთ ვიტყვით რომ ეს რეებს მოდოთ ხალხს აი რა არის და ყველას მაღიზიანი ტყუილზე გამახსენდა შენ გქონდა ეხა ესეთი პოსტი დადებაბლში რომ შენი პარლამენტში გამოსვლის ციტატა რომ სატრანსპორტო პოლიტიკასთან დაკავშირებით გადააკეთეს და გამიყვანეს თქოს ბაიკერებს ეპიზოდი. ხო, ეს რა გადავა. ხო, მე მანამ სანამ შენ მაგვაზადები, ნახე ეგეთერი ძალიან მომეწონა გავაზიარე კიდევაც და მე უკვე აღმოაჩინე რომ თუ მე ბაიკერებს ხავს ეს კაცი და ხელახლა მომიწია ყურება რომ მეტი ხო არ გამოსწა. ხო, ეს ძალიან უცნაური. არა, ეხა პრასპოლიტიკაში ვარ, რამდენ ადამიანს გავლანსკვივარ, სხვა სხვა მოტივებია. მინიმუმ რაღაც თქვი და ამიტომ ლანსკვივარ. შეიძლება წარმოიწყოს, მაგათად რა ვიცი.
პრიორიტეტია არ უნდა. ხო, არა ვიცი, კოცეს და არ ქვია ფატყორები არიან და კოცები გლანძო. ნუ კაი გავიგე არ მოეწონა და მეც ეცკი და რაღაც გავიგე, მაგრამ თქვი მაინც, მოხდები და. არ კიდე ლანძღავდნენ იმაზე, რაც ვაფშე არ გამიკეთებია, ნუ კანონზე, რომელზეც პოლიცია არ დააფიქსირე. სხვა რაღაცაზე ლაპარაკობენ და კაი ლანძღავდნენ. მაგრამ ნუ ისეთია, ხდება ხოლმე რა. მაგრამ სხვა რაღაც რამდენიმე ბაიკერმა ისე მოიწერა რა, როგორც ვიცი, რა. და კი, მე და ერთი ჩვენი ხარჯი ეს ჯორჯი და საკმაოდ აქტიურად ვიცავდით პოზიციას მახსოვს ეხლა. ხო, მე ეს მე ხარ მე ახლა აბა ასე ჯგუფებში და გოთ ჩვენ ბაბში მოიც რამდენიმე თქვა, რომ აი შენ რატომ ევძი რაღაც კანონს გაგიკვირდი. ამთან არც უყურეს ეთყობა მთლიან ვიდეოს რა, თორე შეუძლებელია ეგაც. მთლიან ვიდეო არ იყო საჭირო სახში, პირველი 10 წამი როცა ვამბობ, რომ მე ამ კანონზე კერ ვილაპარაკო, რომ კარგი საბაბი მაქვს, რომ ზოგადად პოლიტიკას ვილაპარაკო. ანუ პირველ წამს თუ უყურე, პირველ 10 წამს ჩემი გამოსვლის, მიხვდები, რომ ეს ჩემი გამოსვლა, რადგან არ უნდა იყოს ის, არ ეხება კანონს, ეხება ზოგად რაც კალდის პოლიტიკას. ზოგადად ეს იყო ბაიკერების დიდი ხნის მოთხოვნა რა, რომ სულ გადასუნდა, რომ აი ავტობუსის ზოლებში მოძრაობის უფლება მიიღოთ რა, ძალიან დიდი ხანია. იცი რა უშნაოს შედეგი ისა ეს კანონია. კი, ვერ სარგებლობთ ეს არ არის. არა, უბრალოდ იქ წერია, რომ ესე იგი წვეტილზე უნდა შეხვიდე, წვეტილზე გამოხვიდე. რაი უბრალოდ აი რომელი წვეტ ყოფილი ბაიკერი ამას გააკეთებს უბრალოდ. აი მაგას ტაქსისტებს კი არ აკეთებს. მანამდე რაც იყო, იუები როებში რჩები, უბრალოდ ისევ გადაკვეთავ. არა, ანუ შემდეგ თუ დაჯერიმება უნდა, ვიღაცა ეს აქტივისტი პოლიციელია, უბრალოდ რავი ოსო გადაკვეთავ და გაჯარიმებო, იმიტომ რომ გამოვა რომ ისე წეს და არ ყვია და რასთავარია. ეს ყველაფერი შეიძლება მოგვარებული იყოს ხო შესოს მისის ბზანებით. ანუ ჩოლებრივად ეს აი როგორც აი ხა მოტოციკლეტი რო დადის ხო სულ წესებს არ ყვებს. კი. ხო და აი პოლიციელი ხوار დასდებს რა, აი თუ რაღაც აქტივისტი არ გაჩნდა, რავი ხო ზოგადად მიჩნეულია რომ ეს ხალხი არ ყვებს წესებს რა. არავინ არ დადის მანქანას არ მიყვება შვაზოლში, როგორც წესები გეუბნება რა. ანუ რაღაც ტიპის წესების დარღვევა ბაიკერებისთვის ნებადართულია. უბრალოდ ამას არ აქცევენ ყურადღებას. ანუ აქტივისტი პოლიციელი თუ კაჭი და ყოველს დაჯარება შეუდე მის სამქალაქში დადეს. ხო და წარმოგენია იგივე რომ შეს მინის ეთქვა რომ всё ბაიკერს არ ვაჯარებთ რა ხალხო აი დაიკიდეთ რა ბასლაინზე იარონ. იგივე შედეგი უკეთეს შედეგი ძლიერ დამდგარიყო რა როთივლიდენ და ივლიდენ და იქნებოდა. თუ რამე კამერა აჯარებს ბაზა შევიყავ მოტოციკლის ნომერს რომ ბასლაინის კამერა მოტოციკლის ნომერი თვისობრივად განსხვავდება და იმ ტიპის ნომრებზე აღარ და ბაზა ხო საერთოდ როგორც ამის პრობლემა არის იმას ხო სულ სხვა აჯარებებს დადიან ბასლაინში. ხო ხო, ანუ ეს ხო ძალიან მარტივია, ანუ შემდეგში აკავნი აჭდებოდა, ჭდებოდა პრაქტიკა, რომ უბრალოდ დააჯარიმო რა, რომელიც ისიაც გააქვს. მაგრამ შემდეგში მივიდა რაღაც კანონამდე, რომელიც ოკეი, მე კი ძალიან ორი იყოს ფასლე, მაგრამ იმაზე მოტოციკლეტაც იაროს, მე ტრიციკლზე იაროს, მე მანქანაზე იაროს, საერთოდ რა ვიცი, ეს კი იარე там ფასლეზე, მე ვაფშე არ მიყვარს ფასლეზე. წინასაარჩევნო ის იყო ალბათ, სპეკულაცია. ხო, მაგრამ უბრალოდ მე თან ვიღაცამ წერა, ჩვენო ამ თითქოსაც ვიბზოდითო და აი შენო არ დააფასეო რა და რა დააფასე რომელი ბაიკერი დაელოდება წვეტილს რომ ბასლაინზე გადავიდეს და დაელოდება წვეტილს რომ უკან დაბრუნდეს. აი მე უბრალოდ ერთი მანახე ასეთი ბაიკერი რომ ძამას იზამს და ვიტყვი რომ რავი ღირდა ბზოლა. არავინ არ ელოდება პედაპი ყველა სადაც სტილოს გაიხედო პატრული თუ არ არის ყველა გადადის და ისე რა გააკეთეს ამ კანონი ამ კანონით გაправდა ეს მისი ბზანია. პირობითად რაც რომ საბაბი კონდეს პოლიციოს რომ ეთქულა და არსტიოს იმას უკვე საერთოდ ეს არის და აი ხა ზოლის გადაკვეთაზე ხო არ შედა სანდრო რა საბაბი მის ისტორია სანდროში კაუნის დონეზე მაინც მაინც არ გამოგიოთ ეს რიადენის გამო ალბათ აქციების პერიოდშიც ბაიკერები საკმაოდ აქტიურები იყვნენ და მაგათი გულის მოგებაც მაქედან რაუნდინარე უნდოდათ ხო აი მოდი კლუბებს რო დაუბრუნდეთ კლუბებთან დაკავშირებით მინდა კიდე რო გითხრა და რომ აი ხა ამ კლუბებში ძალიან ესე გამოიჩინა თავი რომ ხალხის თავი პრობლემა არის უმუშევრობა. რაც სიმართლე გითხრათ, მე საერთოდ არ მაჩინა პრობლემათ რა. ანუ ადამიანს თუ მუშაობა უნდა, რავი, თავისთვის იმუშავებს. უბრალოდ გარემო რო არ არის ისეთი, რომ სადაც შეიძლება რომ შენ თვითონ შექმნა სამუშაო ადგილები, ეს მიქმნის მე რეალურ პრობლემას. ანუ სამუშაო ადგილების პრობლემა იგულისხმის ალბათ. ხო, ანუ აი და რამდენად არის პოლიტიკური პოლიტიკოსების გადაწყვეტას მიზანი ეს უმუშევრობის აღმოფხვრა. აი ეს არის კლევის პრობლემა, იმიტომ რომ უმუშევრობა აი როგორც ევროპა რო უნდა ხასტა რო კითხო ვიღაცას რომ მინიმალურ ხელფასზე უნდა ვიღაცას არის ტყის პრივატიზაცია როგორც მე აი ევროპა რა არის არ ვიცით ისე უმუშევრობა არის ძალიან ეს რთული ამბავი მაგალითად უმუშევრობა შეიძლება ადამიანს ნიშნავს თავს და ცუდი სამსახური აქვს აი მე რაღაც ორი უზენს უმაღლეს განათლება მაქვს რაღაცა და ტაქსისტი ვარ როგორ შეიძლება მე ესე იგი უმუშევარი ვარ რა აი შეიძლება ტაქსისტი ხარ რა ვიცი 4000 ლარი ხელს შემოსავალი კონდეს თვეში მაგრამ აი ის ხო საერთოდ რო არ მუშაობდი და ფართები გაქვს და გაქირავებული გაქვს ხო რეალურად უმუშევარში ითვლები ნუ თუ ეხა შენ ბიზნესი ხო ხარდია და დასაქმებული და საქმებული ხარ ადამიანი თვითონ უკმაყოფილება საკუთარი პოზიციით უმუშევრობა აღიქვა
დაბალი ხელფასი შემთხვევაში უმუშევრობა დაღიქვა ხშირად. აი მე კი ის გამოდიონა ვაშათა და ვასნაცები რომ რაღაც ლარი თუ ხელფასი რიცხვი არ მახსოვს ნიშნავს რომ 1770 მგონი რაღაც ის არა არა რაღაც პატარიცვი ყო არა ნუ ესე იგი უმუშევარი ხო როგორ შეიძლება მასამსხვრევი დაარქვაო რა ანუ დაბალ ხელფასი უმუშევრად იწლები ადამიანი რომელიც ტექნიკურად უმუშევარია მაგრამ არ ეძებს სამსახურს ისიც უმუშევრად მიიჩნევს თავს თუ არ ეძებს რა ის უმუშევარი ხარ შენ ანუ უმუშევარი ადამიანი რომელიც არ აქვს სამსახური და ეძებს და აი მაგდონალდში რო იპოვა სამსახური და წავა რა იმიტომ რომ ფული უნდა რა მაგრამ თუ თან შეიძლება ეძებს მაგრამ რა ვიცი კოკა-კოლა CEO უნდა მინიმუმ რა ესეც ვერ იქნება და უმუშევარი ხდები აი უმუშევრობა რაღაც ეკონომისტის უმუშევრობა ერთი რაღაც არის ხო და საზოგადო განწყობაში სხვა არის ამიტომ ასე პირდაპირ კვლევასაც აზრი არა რო ეკითხები რა გაღელებს და უმუშევრობა უნდა ჩაეკითხო და თუ რა გაღელებს და პოლიტიკოსების მოგვარების ესე ვთქვათ საშუალებად რამდენად ხედავთ მაგას? ანუ გაიშნია ეს როგორ უნდა მოგვარის პოლიტიკოსმა ეს პრობლემა რომელიც ადამიანს აწყობს. უმუშევრობის ნაწილი არის ძალიან ბუნებრივი რაღაც ნაწილი რა. შეიძლება რომ ეკონომიკა ვითარდება, ახალი პროფესიები ჩნდება, რაღაც პროფესია ცვლდება და ადამიანს ამ პროფესიას შეცვლის უმუშევარია. ეკონომიკა როცა ვითარდება, ну вкат кай ქუთაისში რო გამთარდეს რა, აქედან მაგალითად შეიძლება თბილისიდან ქუთაისში რაღაც გადავიდეს, მაგრამ სამგადაო უმუშევარი იქნება, ანუ რაღაც აი გადაადგილება სივრცეში თუ პროფესიებში იწვევს რაღაც ტექნიკურ უმუშევრობას. ამას ეკონომისტები ძახენ ბუნებრივ უმუშევრობას, ანუ ბუნებრივი ეკონომიკა თვითონდება უმუშევრობა სულ გექნება. ანუ პოლიტიკოსს რო გამოძიო უმუშევრობა უნდა გავოხო იდიოტია, ანუ ატყო არა, ანუ ტექნიკურად შეუძლებელი, ანუ რაღაცის უმუშევრობა ასეც უნდა იყოს თუ ეკონომიკა ვითარდება რა. და არის ნერე დანარჩენი რაც ამის იქეთ არის ისაც იწევს რაღაც სულ ეკონომიკური პოლიტიკა რაღაც კრიზისები და რაღაც ანუ ამის იქეთ უმუშევრობა არის პრინციპში პასუხისგებლობა ყველა პოლიტიკოსის. აი ხა ყველა პარტიის ნუ მთავრობის ყველა პარტიის რაღაცნაირი დაპირება ხარის ხოლმე რაღაც 50000-დან 200000-მდე სამუშაო ადგილის შექმნა დაახლოებით ზოგი 50000-ში ზოგი ეს ზოგი 200. ამას როგორ აპირებენ ხედვა თუ აქვთ კონკრეტული? მე თან თუ ტელევიზორში არ საუბრობენ მაგრამ არა რა თქვამი თუ აქვთ მაინც ის ერთი მცდელობა იყო 1000 ლარიან პენსიაზე რო საჯარო და თუ დავწერდა და მეტი არავის რიცხვზე მოდი აღარ ვიდავთ რიცხვებზე ხო ესე აი ხო 100-ს 300-ს. არა, სამშობლოზე უფრო რთული სიტუაცია, იმიტომ რომ ერთი არშენ უმუშევრობას ვერ ძო შეიძლება ებზოლო უმუშევრობას, მაგალითად დაწიო გადასახადი, რა სახალი სამშობლოები შექმნას, ანუ ბიზნესმა შექმნას, შენ რომ შექმნიო რა. ანუ შენ თუ ასე იქცევი, შენ არ იცი რამდენ სამშობლოები შექმნის ბიზნესი თუ დღეს ექნება 15%. ნუ შენ რამდენი გაუთავისუფლდება ფული რამდენი? პრინციპ ზონაზე გესმის რომ ეკონომიკა ან განსხვავდება სამშობლოები შექმნება და ამბობ რომ ჩემი პოლიტიკა ისეთი იქნება, რომ უმუშევრობას შეამცირებს. მაგრამ შეიძლება თქვა რომ 200000 აი პირობითად შენ კომპანია გაქვს და მე ვამბობ რომ დღეს შეამცირებს. მე ვიცი რომ შენ 17 სამუშაო ადგილს შექმნე და საიდან ვიცი? ან ხო, იქნებ საჯარო სექტორში გულისხმობენ და საქმე. ეს ყველაზე ცუდი რა შეიძლება გააკეთო რა. ანუ ყველაზე მარტივია უმუშევრობა გააუქმო საჯარო სექტორის ხარჯზე. იმიტომ რომ რავი, ავიყავნოთ არის ყველა უმუშევარი სამსახურში, მე თვითონაც ფული ხების ხარჯზე. არაფერი არ ვაკეთებ. არაფერი არ ვაკეთებინოთ რა, რაღაც ბიუროკრატიის დიდაწილი ისეც არ ვაკეთებს. ხო და მივსეთ ამათ ხელფასს და გამორ უმუშევრობა არ გაქვს, მაგრამ შეიძლება საწყალში ასე იყოს. საერთო კავშირში უმუშევრობა არ იყო და მეტიც სისხლის სამართლის კოდექსში ეწერა რომ თუ უმუშევარი ხარ, ესე იგი პარაზიტი ხარ და ციხეში უშვებ. ამიგია მომი ჩემს განსგავს რა. კი ეს ყველაზე ბიჟებთან მიდიოდნენ და არა, ქურდულ სამყაროში ეს იყო ყველაზე მარტივი გზა, ეს ქურდობამდე მისვლის რა, იმიტომ რომ ხა ჯესეც ხო არ მუშაობ ისედაც რა და თან ციხეში უნდა აღმოჩნდე რა. რაღაცა ყונה და არღიო და თვალს დაყვა. ეს დაკადა გასახტო. ეს დაკადა ქურდული სამყაროთვის ესე იგი მოაწყვეს ეს ამბავი და ხო, მაგრამ ეს არის ახლა ხოდე როცა არადეკვატური მიდგომა ხო რომ როცა მთავრობა ასე უყურებს ხალხს რომ მაგალითად უნდა რომ ნომინალურად ამდენ გააფორმოს რომ შრომა დაარქვას იმიტომ რომ საბჭო კავშირში ყველა ერთმანეს პარავდა კომუნიზმის სისტემა როცა ყველა ერთმანეს პარავს რა ანუ ასე არის რუსულში არის არაცენზურული სიტყვა არის რომელიც მოპარვას ნიშნავს რა და კომუნისტურ დროს იყო ასე სიტყვა სკომუნიზდილ რომელიც დაახლოებით იმ გავს სიტყვას გავს და ნიშნავს მოიპარე რა. ოღონდ მოიპარე ამ შემთხვევაში მთავრობას მოიპარე, რაც აბსოლუტურად სწორია. ანუ ხლები ანუ მორალურად გამართლებული. იმ დროინდელ სისტემაში შენ რომ მთავრობას პარავდი, რა ვიცი, შეიძლება ადამიანი რომ მთავრობას შენ იქეთ ყველაფერს გარტყევს. ბინა შენი არ იყო, მანქანა შენი არ იყო, ხელფასი შენი არ იყო, აფი შენი არ იყო, მთავრობა რაღაცას გიგდებდა და შენ მთავრობას არ თავდი, იყო სწორი რა. ხო და ასეთ სისტემაში და იგივე არის ბიუროკრატიით დასაქმება რა, ტყულს აღმო თავისი არსი, იმიტომ რომ ის ყოველდღს არ ქმნის. შენ უბრალოდ სხვა ტიპებს ფული წაართვი და ხო, ვიღაცას ვითომ სამსახური შევკრა. აი, გაგ კიდე რომ გითხოვს. აი, შემდეგ თავს მინდა შევეხო თქვენი
პარტიის ტოპ დაპირება პრივატიზებასთან დაკავშირებით, რომელიც მგონია რომ ის ძალიან ჭრინავს და ზოგადად და სამყაროდღეობას იქცევს, მაგრამ აი ეს თუნდაც მეგობრებთან ახლობლებთან საუბრის დროს აი ეს პრივატიზების თემაზე რომ მიდის ლაპარაკი, იხსენებენ ვაუჩერიზაციას და მოყვოთ მაგალითად რომ აი ეს უკვე მოხდა და ვერ იმუშავდა. აი როგორ შეგიძლია რომ ეს აუხსნა ადამიანებს რომ მაშინ რატო ვერ იმუშავა და ეხლა თუ მოხდა პრივატიზაცია რატო ვერ იმუშავებს? ანუ ორი რაღაც, პირველში თემა პრივატიზაცია არის ერთგვაროვანი პროცესი. მაგრამ ჩემთვისაც ყველაზე მნიშვნელოვანი, კიდე უფრო მნიშვნელოვანი შეიძლება ვიდრე აი ტექნიკურად თქვათ მიწების დანაწილება არის რომ მიწის ქვეშაც არის ჩვენი გახდეს. ანუ წაღისეული. წიაღის ყველაფერი რა, უბრალოდ ეხლა კანონით თქვენ თუ გაქვთ ნაკვეთი, ანუ თქვენი არის პირობითად მარტო 2 მეტრი. პირობითად, იმიტომ რომ 2 მეტრში წყალი თუ არის ეს თქვენი არის. ხე თუ არის თქვენი არის. ანუ ეხლა მე რაღაც გამიგია რომ კაცო ჩემს სოფელში ხე ისე მოჭრი არ უნდაკითხებოდი, მაგრამ სოფელში კოვიდ რეგულაციებიც არ მოქმედებდა. შეიძლება კაცო ისე და ვერავინ კაცკაუნტა, აბა თუ არავინ მაგარია ვერავინ მოჭრი რაღაც 5 მეტრიანი კაკალი და მე დავაგვერდეთ პროცესს. ანუ სოფელში მაგალითად თბილისში ვარ, მაგრამ ციხეში გაგიშვები პირდაპირ, მაგრამ ის რა ქვია, რამ მაგრამ ჩოლებულად საგურამოში ნაკვეთი ხონდა და იქ აი რაღაცა ისიც მოუჭერი, მაგრამ რაც აღიარება პირდაპირ რაღაც დიდი ხე ნებართან მომიწია მე. ხდები, ანუ უბრალოდ ანუ ეს თვითონში თქვა საფრთხის აღშენებაში იძულებული ხარ ჩოლებულად ბაბუა ჩემს დარგული ბალი იყო კაც და დარგო იყო დიდი ხნის და უზარმაზარი ხე გაიზარდა რა რავი. ეს პრობლემა. მიშლიდა რა ხე ხო? ეს პრობლემა ჩემს დარგული ბალის ნებართო დამჭირდა რომ ის მომეჭრა. ეს პრობლემას იქიდან ხო არა ჩენს რა ეს საკუთრების აღქმა არის? ხო, და უკვე რა შეიძლება საკუთრე ჩემს რომ მნიშვნელოვანი მართლა გავიგოთ რა არის საკუთრება, იმიტომ რომ წარმოიდგინე რომ აი მაგალითად მიწისქვეშ შენი არის და ჩვენ ახლა ფიქრობთ აი რამდენი უნდა იყოს შენი, ხო შეიძლება ვთქვათ 2 მეტრი არ, აი 5 რაღაც. ჩამოყალიბდი უნდა იყოს 12272 ცენტრამდე. ხო, ჩამო ანუ არა, ეს არის ყველაზე მეტი რაც ადამიანს გათხარა. მე ვიფიქრე რომ ცენტრამდე ჩავდივარ, იმიტომ რომ იქიდან ხომ მე 1000 კმ გამოდის. ესე იგი 30 კილომეტრი არის მანტიამდე სანამ ჩავალთ რა, სადაც იქ რაღაც ამოვა იქ რაღაც ლავა და ამიტომ. ანუ ჩვენ გავწყვეტთ რომ ეხა 12000 კილომეტრზე ქვეით არ არის ჩასულა. მაგრამ პრინციპში თუ იმე ჩავა, ხო ყოველას გამდირდებს, ანუ ხო ყოველას დაგვიმატება მაშინ რა, კანონით საკუთრება და ამიტომ შეიძლება დავასუბსიდიროთ კიდე. ერთ-ერთი რამე გიჩნდა. თუ ვინმე ამოთხრის ყველაზე გამაორმოს. ნუ 12 ციკეთ დავასუბსიდიროთ რა, რო თქვენ სიმაშე 30-მდე არ შეიძლება. ეს უკვე რეგულაციები უჭირდება. 30 კილომეტრზე ციკლში არ ჩავი. ხო, ხა ქერქის ქვემოთ არ ვიცი რა ხდება და რა იცი ხალხი არ გავანერგებოდ. მაგრამ შენ შეხა სერიოზულად რო შეხედე ამ ყველაფერს უკვე რაღაც მიწაქვია საკუთრება რაღაც არის და 2 მეტრი ჩვენია პირობითად. იმიტომ რომ ხე თუ ისდება არ შეიძლება, სახსრულში ნება რაღაც არ შეიძლება, ნებართან ჭირდება, ყველაფერს ნებართ ჭირდება. ეს 2 მეტრი რომ ამოთხოვდა წაიღო, მალე ამაზეც ეგულაცია აპირებენ რა, ესეც არ შეიძლება. კაც მეზობელს რომ იყიდო, კაც მიწარო კონდეს რაღაც. ნაყოფიერი. ნაყოფიერი და მეზობელს რომ გაუცვალო რაღაცა, აი ხ მალე იქნება. მოკლედ შეხა თუ კონცეფტს აი ჩვენ ეს კანტონი გარანტირებული. გარანტირებული. ხო და წყალი თუ ამოდის, მეზობელს მიყიდე არ შეიძლება. ხო და აი უბრალოდ აი ეს მინდა მინიმუმ გამოვასწორო. აი თუ რაღაცას ელაპარაკებით, ამით დავიწყოთ. მოდი შევეშოთ ტყეებს, მდინარე ერთ რაღაცას გავიკეთოთ. ხო, იმიტომ ძალიან ისეთ საკითხი მოყავთ მე რაღაც დაცული ტერიტორიებია. აი ხო ეს როგორ არის იცი? აი მაგალითად შენ რო ეუბნები რომ მოდი დღეგე შევამციროთ და ამაზე საპასუხოდ გეუბნება, აბა რა, ყველა გადაწყვეტი გავაუქმოთ, ანუ დღეგეს შემცირების სიკეთეზე კი არ კონცენტრირდება ადამიანი, იმიტომ რომ მისთვის ეს უცხოა. ეძებს რამე ისეთ რადიკალურ კონტრმაგრეს, რომელიც აი რაღაც აი კატასტროფული შეიძლება უნდა წარმოვიდგინო. და აბა ამასაც მეტყვი. და კაცო მოდი დღეგე 18-დან 15-მდე დავწიოთ. მაგალითად, ხდები? ხო და ახაც იგივეა რა, შენ ეუბნები რომ პროდუქცი გავაკეთოთ, ის ფიქრობთ რომ აა და მაგალითად რა მუზეუმი, მუზეუმი რა ხო? ან გელათი გავაკეთოთ. ამას მეუბნები და შენ რადოს გელათი, გელათი ისე დაანგრეს, ხო და შეიძლება ეს ეს ლაპარაკოთ, ეს ვერ გავიგე, ამ გელათი თვითონ ამ ვერ უშველეს. არ შეიძლება ზევიდან გადახურონ. აი მთლიანად გადახურონ, აი უბრალოდ. ანგარი რო გააშენონ. ერთ კვირაში შენდება. მე მიხედავ კაცო, შინ რა ხდებოდა როგორ უბრალოდ, აი უბრალოდ წვიმდეს. აი ხო, აი უყურე წყალი ჩადის და კაცო ანგარი აშენე, ხო ხდები? ხოდა, აი რაც არის გელაც საშერეფო და ანუ აკვატორიაზე ხო უბრალოდ ზღვა გავყიდოთ, ხო? აი ხო ხდები რომ არის რაღაც ისეთი, რაც არც მე ვამბობ, უბრალოდ მე ხვდები რომ შენი მიწა რო არის, შენ ოდესღე შეშენი მიწაა, შენი არ არის.
აჰა, ყველაზე მეტი ჰეროინ რო იპოვა, 15-ში შენი გახდება რა, მაგრამ იმის იქეთ შენი არტერია. ცნობილი ხუმრობაა, ხო? მარიხუანა თუ იპოვესო, შენიაო და დავნებსობი თუ იპოვეს სახელმწიფოს. ხო, ხო, დამაში საგან განძი რო იპოვა, თქვა 15-ში რო იყოს ოქრო, ის შენი არის. მაგრამ იქ რო შეთვეთ ნამ ისა ჰეროინი იყოს უფრო ციხეში წახვალ და ვერ დაამტკიცე რომ შენი 2 მეტრა იყო, ვაუ. იგი სახელმწიფოსი არის და ვერ იყვი რა, უბრალოდ ამას. მაგრამ მეგონი ამით უნდა დავიწყოთ. ჯერ ხალხს გავაგებნოთ საკუთრება რა უბედურებაა საერთოდ რა, რომ შენ იმწარო შენი არის მართლა. ანუ ეს არის საკუთრების აბსოლუტური გაგება, ხო? ესეთი ტერმინი არის, მე მგონი. არა, აბსოლუტური შეიძლება არაფერი არ იყოს, თუმცა მასში არის ფიზიკაში, რომ თუ სინგულარობა გაქვს, ანუ რაღაც უსაშუალობა მიხდეთ, რაღაც შეცდომა აქვს დაშვებული რა, ტექნიკურად რაღაც, ანუ შეიძლება მათემატიკურად აპარატი გადოს საშუალოს გააკეთო, მაგრამ იდეურად შეცდომა აქვს დაშვებული. აკაც ამბავია ხარ, არა, აბსოლუტური რა უნდა იყოს, აბსოლუტური რა ღმერთი იყოს, მაგრამ აქ თავარი ამბავი არის, რომ უბრალოდ საკუთრების უფლება მიწაზე მინიმუმ გავიაზროთ. და მოდის ვთქვათ რომ რა ვისაც ხა მიწა ხო გაქვს და რაღაცა მიწა ვიღაცას ხო აქვს რაღაცას არ თავი ცო რაღაცას სხვა რეგიონებში რაღაცა ეს თქვენი იყოს რა ამაზე მომყვები ანუ ეს თუ ამაზე მომყვები ეხლა უბრალოდ მარტივი როცა რა შედეგები მომყვება ჭია თუ რა ყველაზე კარგი მაგალითი იმას ქვედა რო აცლიან იმას წიაღის სახლები ინგრევა ჩა სახლები რო ვარდება წამოიგინე სიამდვეში ეს წიაღისული ამ ხალხის უნდა იყოს ანუ ჩვენ რო ყოფილიყავით რაღაც ხელშეკრულებაში ამათი იქნებოდა და რომს მიმეყიდა ეს მაგალითად ვიღაცისთვის ის მე თავოს კი გადავხდი და ამ ფულს გადავხდი და ამ ხალხს. ბატონო. ხო და ეხა ეს ხალხი წამი მილიონები იქნებოდნენ აქტიულში ვაკეში ცხოვრობდნენ და იქ რაღაც კიდე ამ უთხრიათ იმას რა. კარიერი იქნებოდა. ხო და ამ ტიპები ისინი მილიონები უნდა იყვნენ და ხატაკები არიან სახს კარგავენ. და ასე შემდეგ. და ეხა ის იყო კიდე რატომ ეს 90-იანი წლებში. ხო, ეს არგუმენტი როგორი ხარეს ხეს არის. ის დაახლოებით, აი 90-იანი წლებში რამე კარგი იყო. აი რამე გავაკეთე და წესრიგად იმუშავო. აი რამე რეფორმა ჩავატარე წესიერი, რატო რაღა პრივატიზაცია, ამ ბიუროკრატია კარგად მუშაობდა, გზებზე რამე კარგი ხდებოდა, კრიმინალი არ ქონდა, რამე იყო ისეთი რაც 90-იანი წლებში. ამეგინე ეს იყო რაღაც ყველაზე ცუდი გაგები, რასაცაშო დაიშალა, ხალხმა აიწყვიტა, სული განუკითხაობა იყო, რაღაც პატარა რამდენიმე ჯგუფს თავრობა იქნება ხედვენ თუ რაღაც იქნება, იარაღი ქონდა და სულებს დარჩავდა. იყო ხალხი პატრიოტებს მუშაობდა და ამის ხარჯზე რაღაც კიდე გადარჩეს ხალხი, ვიღაცა გაიქცა უბრალოდ ქვეყნიდან. ხო და აი ეს სიტუაცია ქონდა და შენ თუ 90-იან წლებში იღებ როგორც მაგალითს და ამბობ რომ აი რაღაც ცვლილება განახლდა და რაღაცა კვანტიფიკაცია დავარქვა. ესე იგი ცუდად გამოვიდაო, ხო შენ ხო ოდნავ თუ აზზე ხარ ვაფშე რა ხდებოდა 90-იან წლებში, ახალგაზრდები ხარ და ეცნა. უბრალოდ რა ვიცი, ახალ წელს ფეიერვერკებს ახლა ავტომატებით ვისროდით რა. ან მაგალითად რა ვიცი, ჩოლები ამბავი იყო რომ რაღაც მეზობელი მოგიკლეს და გისხრილეს რაღაც. ასეთ სიტუაციაში ხო და შენ ამბობ რომ მე პრივატიზაციას ვაკეთებ და შენ გაკ მოდი რომ წესია ჩაატარე. და თანა ფაქტორად ინვესტიცია უნდა ჩადო ხო, შენი დროის რესურსის რომ მე ის რაღაცა ასე შეიძლება პრივატიზაციის მე მიხედი უნდა დავიწყო. შენ და კონდეს მე ის არავინ არ წაგართვა. სასამართლოს უკავშირეს. სასამართლო უნდა კონდეს უნდა დაიცვა რომ ვიღაცამ წაგართვას და გაყიდოს შენი ვაუჩერი რაღაც ან ხდები, ანუ ეს აბსოლუტურად იგივე დაახლოებით ამბობ რომ იარაღისი გადაცის საწინააღმდეგო არგუმენტი 90-იან წლებში პოლს იარაღი ქონდა, არ ქონდა პოლს იარაღი, ამას შეპრობლება, თორე სადაც იარაღი იყო, იქ ქვეჯონი არ შედიოდა ასე თავისუფლად. ხო და დელიტი ის არის რომ რავი რაღა ამას უყურებ თუ მაინდამაინც შენი ტვინით ვერ ხვდები, ანუ ეს როგორია, შენი ტვინით უნდა მიხვდე რა, რო კასაკებს აკეთებ რა, შენი ტვინით ვარ ყოფნის და მაინდამაინც სხვას კიდე შეხედო, რაღაცა ძალიან წარსულს უყურებ, რავი შეხედე, რავი ესტონეთს შეხედე, რაღაც აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს, ყველგან პრივატიზაციას ცდილობს ჩატარდა. ამა თუ იმ ფორმით, ასეთ ეგზით, ისეთ ეგზით, ჩვენ საერთოდ გვიდევს კიდე ამაზე რაღაც აღწერა, სად როგორ და რა მეთოდით ჩატარდა, თავისი პლუსები და მინუსები. და ნუ რავი, აჰა, შეიძლება გა. დღეს მოცემულობს თუ შევხედოთ სანდრო, რა უფრო დიდი ტრაგედია რომელი არის? ეს ქონება ჩვენ რო არ გვეკუთვნის თუ სახელმწიფოს ხელში რო არის რა, რომელზეც კიდე დამატებით რესურსი უნდა ხარჯოთ, იმიტომ რომ აი ხა თბილისის მასშტაბით, სადაც არ უნდა გახვიდეთ, არის შენობები, ქვემოთ ერთი დაცვის თანამშრომელი ზის, რომელიც იცავს ალბათ ამ ობიექტს სახელმწიფოსგან დავალებით და არც ეკონომიკურ აქტივობაში არ არის ეს ჩართული რა. და ფული ხარჯება კიდე ზემოთ. ეს ხარკორა 5 მილიონი. აი თუნდაც პარლამენტის შენობა ქუთაისში, რომელიც არაფერს არ აკეთებს. ხო და გაჩერებულია. ხო, ეგრო კერძო საკუთრებაში იყოს ხო. აბა ერთ ფაკულტეტში უნდა ჩემეთქა რომ მე მინდა აქ ისო გულაობა მოვაწყოთ რომ მუსიკა იყოს და კლუბი იყოს და სვინერი სივცი არის სამესტის. მე ხარ ვიცი შენ დაყოლა ზუსტად. ალბათ იმედია პრივატიზაციის დროს შეხვდება იქ. ხო, რა, ადამიანს იდეა აქვს, რომ დიდი კლუბი იყოს რა და ვებული, რაღაც ყველა ვიზუალური კარგია რა, მოუხდებოდა კლუბი. ოღონდ უფრო გასვით რა კარგია. ხო, რა, მოხს რატომაც არის.
ხო არა, ნუ ისეთია რა, სინამდვილეში ეს შიშები რომ პრივატიზაციას მოყვება, თავი არის ის, რომ აი რაღაცნაირად ადამიანს ჩაწვდე, რაღაც კონკრეტულში დაანახო, რა, აი რაღაცაში ჩაიჭედო. ვიღაცას თავის ნაკვეთი აღებს, ვიღაცას ის რო აი ეშინია რომ ვიღაც აიღებს და ამ დღეს გამოიკრებს და რა, შეთარო ამას აკეთებს ყოველდღე. ხო, გაყიდიან რომ ისე ხა 48 ჰექტარიო გადასცესო ხიდაშს. 48 ჰექტარი მე მგონი საერთოდ ჩვენ არ არსებობს, ანუ ერთად რო შევიკრიბოთ არ გვექნება. არა, ხო და წამოგინე რომ რაც ის ყველაფერს ეშინია, ჩვენ შეიძლება საჭირო არსებულ მდგომარეობას. ამ თარობა ამას აკეთებს, ამ თარობასთან დაახლოებით ბიზნესმენები ამას აკეთებენ, ამ საპატრიარქო ამას აკეთებს, რაღაც ხდება რა და რავი, ხა იმას თუ შეუძლია, შეგვიძლია ისე თუ შენ გქონია რომ პირობითად კობახიძე შენზე უკეთესი ტიპია და მას მეტი უფლებები აქვს, ოკეი. ხო, მაგაზე უნდა შევთანხმდეთ. ხო, თუ ამაზე თანხდებით, მაშინ გასაგებია რა, ისინი თეთრკადიანი ხალხია, ჩვენ რაღაც აბორიგენები ვართ და ისინი მარტო. კიდე ერთი ხებითი არგუმენტი, რომ ზოგადად ამ პრივატიზაციაზე ძალიან ბევრი საახონი რა შიშები ზოგადად და ამბობენ რომ აი ჩემ შვილს ხომ უნდა ქონდეს საშუალება, რომ იცახა უნდა დარჩეს, რომ აი პრივატიზება თუ მოხდა, ჩემ შვილებს და შვილიშვილებს სხვა არ ექნება საშუალება, რომ კიდე რაც მიწა შევიყიდონ ან რაღაცა. ეგ არგუმენტიც აქვს. რომ ჩვენ შვილებს სამომავლოდაც უნდა დაჭიროთ. დღეს შეუნახე შვილებს. რატო? ხო, ანუ გონიათ რომ სახელმწიფო და შვილებია, მდრე კერძობიდან. აა ჯერ ესეთიც რა ვიცი, ბარგან არის ხალდებული საფოში მიწა კონდეს. ვიღაცა იყიდის, ვიღაცა გაყიდის, ვიღაცა რაღაც განავითარებს, ალბათ ააშენებს, აუ ვიღაცა საძროდ გამოიყენებს, მაგრამ აი ქალაქში ბინები გვაქვს. არა, ხო არა, მოსულ ადამიანს უნდა ჩამოვართოთ. ბინები, იმიტომ რომ შეიძლება ესე გაყიდოს და მე ბავშვი არაფერი არ დავუტოვო. ან ინდოელებს მიყიდოს. ინდოელებს მიყიდოს და ქართულის აღარდაჩის ბინები თვითში. შვილს ბინის დატოვება არ არის უმაღლესი წერტილი. ხო, ანუ ვიღაცა უტოვებს შვილს ბინას, ვიღაცა არ უტოვებს. ეხლა იმიტომ რომ ვიღაცა არ უტოვებს შვილს ბინას, მოდი ჩამოვართოთ ყველას ბინები, ვისაც თავრობას, თავრობამ განაწილოს. ანუ ხდები ერთან ეხლა აიღე რაღაც 4-5-იანი ბინა ვაკეში. ეს უფრო ძვირია, ვიდრე ჩვენი ქვეყნის 99%-ის რაიმე საკუთრება. ხო, უმრავლესობას ამდენი არ აქვს. ხო და ესე იგი თუ ამას ამდობ ადამიანს, ან კალაბინას, ამ ხელა 9.5 მილიონის დოლარი შეიძლება აღიქვას. შეიძლება. და ამბობ რომ თქვა მე რომ 1 ჰექტარი საძოვარი მქონდეს ლაგოდეხში, ეს არ შეიძლება. რომ ვერ გამკარკავ. აი ხო ხდები რა ადეკვატურობა. რაღაც ცოტა ისეთი შიშებია რა, რა ადეკვატურობა ხა, ვისაც ფული აქვს ისინი იყიდიან და გავს რაღაცები. ჩემ გასწავლეს შიშები არის სხვა რაღაც ის. ადამიანი ზოგადად ნდრეკილია, ასე ვთქვათ, რუტინულ ცხოვრებას. აი ჩვენ რა დავდივართ ახლა. ეს იგივე გზას ვირჩევთ მაგალითად, ხო, აი ხო შეიძლება რაღაცე. აი დღეს სხვა ნავიგატორმა სხვა გზა მირჩიოს, მაგრამ ნუ ეხლა თუ რაღაცა ხდება, მაინც იმის წავალ რომ ის დავდივარ. ერთ-ერთი რაღაცა ჭამთ, ერთ-ერთი რაღაცა არის. ამდენი კაგი რესტორანი თბილისში, მაგრამ ხო არ დადიხარ ყოველდღე ახალ რესტორანში. ხო რაღაცა მოგწონს იქ. რაღაცა საერთოდ ინერციაც ხო შეიძლება იყოს. ზოგადად ადამიანი მიდრეკილია, იმიტომ რომ მარტივია ცხოვრება. შენ კონცენტრირდები იმაზე, რაც შენთვის მნიშვნელოვანია და რაც ნაკლებ მნიშვნელოვანი იმას რაღაც რუტინაში გადაყავს, რა. ხო და შეთამაგინე რაღაც ადამიანებს აქ რუტინაში გადაყვანილის, რომ მას დაცვავენ. ну я რამდენიც უცოდა უნდა გამეყურებოდეს რა არის რაღაც შენ მუშაობ ციყვი ხარ მასში ბორბალში და ოღონდ ეს რუტინაა რა დარბის და რუტინა და თან რაღაც აკეთი იყურება იქეთი იყურება რაღაცას ტელევიზორში შეხედა და დარბის რა მას სიძველი მისთვის არის რუტინა მიჩეულია შენ მოდი ხედავდე მისნე აი ხა არ გინდა არ ეფინო აი ა თუნდაც აი შესონება რო გქონდეს არ გინდა და ეს დარბის და რა შესონება ფიში ხო ხარ მე ხომ უნდა ვერბინო მე რა ვერბინო გამოგვექცა ეკონომიკა პატროს დენისაიდან და დარბის რა და მაგრამ ეხა შენ რო ეუნები კაცო ციყვიხარ რა ეხა ხოთები ციყვიხარ ბორბალში და მე არ მინდა რომ შენ ციყვიყო მე მინდა რომ შენ რაღაც ბედნიერი ციყვიყო რა რაღაც ხო და ის გეუბნება და თუ გინა ირბინე თუ გინა არ ირბინე ხო და ის გეუბნება რომ ეხლა მე რომ ამას დავეთანხმო ეხლა წამოგიდა ტკინის მუშაობის ამბავი რა მე რომ დავეთანხმო მე უნდა ვაღიარო ყველაფერს მადრე ადრე ვაკეთებდი ამ რამდენიც გავირბიდი ამდენი კილომეტრი ვაკ მატრიალე ყვილად მიტრიალებია მიტრიალო და ზო თუ შეიძლება გიქცო და არ გინა აღარაფერი ხო ხდები შენ უნდა ტკიან შენ თვითონ აღიარო თურმე რა ტყუში ცხოვრობდი ცხოვრობდი ანუ მაგის აღიარო ხო და თურმე ვიღაცა ეს პატონი დამცინო და რომ ნახე რა საკეფოცი ყვყავს აგასაგებო დარბისო რა შენს და მიხდა და შენ გეგონა რომ საქმეს აკეთე. შენ გეგონა რომ იდეა აქვს. სასარგებლო ადამიანი. რო აი რაღაც ქვეყნისთვის რაღაცას ჩალისო. შენ მოდი ხარ იცი რა ბოდიში, მაგრამ ასე არის. რომ მეგეუნები რა ასეა რა. ხო, დავითო შენ უნდა დაიცვა საკუთარი თავი. ხო, შენ ვერ ვიყვი პირდაპირ ვერ დაიცვა. ციყვი რო ხარ და დაレ ხარ ბოლოს ამას ვერ დაიცავ. რადგან შენ უნდა მოიგონო რაღაც ხარ რო ეს ბორბალი არის თქო. ეს არის რაღაც სახელმწიფოს ინტერესი რაღაც. რო შენ ციყვი არ ხარ და შენ რაღაც ეროვნული რამე ნაციონალური ხო და დასთავარია შენ ვიც ამას ამო ხარ რაღაც აფერისტი და იცი რა აბა რა იქნება ყველა ციყვი რო გაჩერდეს მაშინ არავინ რო ბორბალი დატრეს დენისაიდან
აიდან, ნუ რავი, აიდან რავი, ფო მილიონი სხვას ფაქტიც, მაგრამ უბრალოდ ეს მე ასე ვაკვირდები ზოგადად სიტუაცია წარმოგიდგენთ, ჩვენ ცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც თავრობა სისტემატურად ადამიანებს ძარცვავს. აი კუპონებით, ლარით, ტექ დათვალიერებით, გადასახადებით, ამ რეგულაციით, იმ რეგულაციით, ასე ისე, ასე ისე და ხალხის ნაწილისთვის ეს არის რუტინაში გადასული. და ძალიან რთულია აღიარებინო, რომ ეს არ ვარგა. რა, იმიტომ რომ ნუ მაშინ და თქვას, რომ მე ხა ამას ვემორჩილებოდი და თურმე რაც ზოგიერთ შემთხვევაში უბრალოდ არ იცოდეს კაცო, რომ ის წამოყვება. და ვა, ეს თურმე რა მითხარიო, მაგ ხა აჭრებს მილიარდი დაიბერდეს. აი ზუსტად ეგ უნდა მეკითხა, ხა მეც მაინტერესებს და რამდენჯერმე ახსენე შენ ამ ბოლო პერიოდში, რომ 6 მილიარდი დაბეჭდა ეროვნულ ბანკმა და ეს კონკრეტულად რა ფენომენია, როგორ ხდება ეს, რა გიხსნა რა? ხო, აი უბრალოდ ეროვნული ბანკი სულ ბეჭდავს ფულს. ნა, თვითონ ფულის ბეჭდას ხო ხა ტექნიკურად კი არის ბეჭდება, ანუ ჩვენ როგორ სტამბა საფრაგეთში ვარ, იდეა ჩვენ ვაკლარები, მაგრამ სამაუბრებლად ფული ბეჭდება, ეგ უცხოა, რომ ეროვნული ბანკის სამშრომელი რაღაც ეროვნულ ბანკს კომპიუტერით გადაუყვანს რაღაც ფულს, ანუ უბრალოდ რაღაც მონეცემთა ბაზაში რაღაც ჩანაწერი გაჩნდება. რაღაც ბაზაში გაჩნდება რაღაც რიცხვები რა. ხო და ეს არის რაც ეროვნული ბანკი პირდაპირ აკეთებს და არის რაც ირიბად აკეთებს, იმიტომ რომ მე ამ ფულს კომერციული ბანკები გასცემენ სესხებით. აი ეს კომერციულ ბანკთან როგორ ხდება ეს? თუ პირდაპირ ეროვნული ბანკი კომერციული ბანკის ანგარიშებზე უთავსებს. ხო, კომერციულ ბანკს აქვს ანგარიში ეროვნულ ბანკში და იმ ანგარიში რაღაც ფული ვირტუალურად ჩნდება. არც არსებობს ფიზიკურად. ხო, არა, ფიზიკურად ძალიან ცოტა ფული არსებობს. თუ 25 მილიარდია ბრუნვაში, იქიდან ფიზიკურად შეიძლება 1 მილიარდი იყოს. ანუ ყოველდღიური სისტემა რეალურად. ხადია, ყველაფერი ყოველდღიური ცელი ხალხ ძარცვა, ცელი სახელმწიფო სისტემა არის ხალხის ძარცვის სისტემა. რა ფასკონია და შეხას სიკეთეა და ყავს დაცვავ. ამიტომ ეხლა პირდაპირ რომ გაძარცვა, ის შენ რომ სახში მოდიოდი შენ და აი თარობის წარმომადგენელი ვიყო და ვაკეთებდი გულწრფელ და ღია დასაც ვაკეთე მაგალითად. შემოვიდა შენთან და შევაწუ შენის მაცივარ. და ნაკურ რას ჭამ, როგორ ჭამ და გითხრა, ეხლა ეს არ შეჭამო, გადავაგდო მაგალითად თანჯიდან და ეს შეჭამეო გითხრა. მერე შენ სანამ ამას აკეთე, მიულაშ რაღაც საძინებელში დავათვალიერებ რას აკეთე და ფულს ავიღებ დაგითვლი. ვა, ეს ფული რაღაც მე მეტეგა, ამას დავიღებ. და ასე ყველა შემთხვევაში თან მოვდიოდე რა, ასე შემოწმებით. მე რაღაც გავიხედა ბავშვს აკეთე თამაშოს, რატომ თამაშობ ნიხანი, აბა მოდი ეხლა წინ წააკითხე. აი ისე აწიწნები ვაკეთე დავათვალიერო რამეზე მეტეგი ხვევ. ანუ შენ თავრობ ამას აკეთე ყოველდღიურად. ოღონდ ამას აკეთეს ფარულად. მე რო ეს ღიად გავაკეთო, მცემ უბრალოდ და სახლიდან გამაგდე. ხო ასეა. ესე იგი მე რო ხალხს გავაგებინო რას აკეთებს თავრობა, ხალხი უბრალოდ იმ ხალხს გაყრის, აჯანყდება. ხო და თავის ხოლმე თავის მიხედავს. ან თანასწორია შენ რომ მე გამაგდებ, შენ ყავაკის არ დაუძახე. მოდი ხა შენ შეამოწმე ჩემი საფულე, ხო არ ეთქვი? ხო ანუ შენ ისე გამაგდებ, რომ მეტი არავის არ დაუძახებ. რაღაცა ამბავია რომ შენ ხო იმას ამბობ, არ ამბობთ ეს ხებისგან გასხვავებით, რომ აი ბიზნესი ცუდია და მოდი ხა მე შეგიმოწევს აკეთებს მასივას, რა? ხო. შენ გუთრო მოდი ეს ცუდია და მოდი ეს ისე მოვიშოროთ, რომ მეტი ახარ დაუჭერდეს. აი კონკრეტულად ხო ეროვნული ბანკს რომ მითხარი, მაგრამ დავაჭურდე, ეს ხო ეროვნული ბანკი ხო უშვებს ამ ფულს რა. მე მეხდება კომერციულ ბანკებში, მაგრამ კომერციული ბანკი იღებს და პირობითად აკრა, რაც ფული მიიღო, იმით 2-3 ჯერბეც გაცევს სისტემის ხელშეკრულებას. ასე ვეტოვრად, აი არ აქვს ფული, მაგრამ თქო აი ხო რა ვიცი, აქ წავიდი, იქ წავიდი, აქ წავიდი და ნუ ჩვენ რომ მე რომ მობაილ ბანკში რაღაცას გადავიხდი, ის ფული არ არსებობს, უბრალოდ მონაცემთა ბაზას ჩემს აკაუნტს გამოაკლდება თანხა და მიემატება სხვა რაღაცის აკაუნტს. წარმოიდგინე რომ უბრალოდ ყველა ხომ მივიდეთ ბანკში და უთხრათ რომ ხალხო ფული მოგვეცეთ, აი ყველა კომპანია რომ გააქიშოს თავისი ანგარიშები და საერთოდ ჩვენ რომ მივიდეთ ბანკომატებში რაღაც, ნუ აჰა, ერთ მეათე დი ფულის არსებობდეს, რაც სოციალურში ბრუნვაში. ანუ შემდეგში ხა თქვენ კონკრეტულად 1000 ლარი გაქვს ჯიბეში, ის მასობრივად მივიდეთ ბანკში ფული მოგვეცეთ ქეშა და ნუ ასლე თუ წამოიღე გაიმართეთ. ამ შემთხვევაში ხო ეხმარებათ ეროვნული ბანკი, რომ არ მო ესეთი ხო და ეს არ ყველა რეგულაცია რო ბევრი ფული თუ მინდა ერთად უნდა რაღაც დიმდრით ადრე შეუკვეთო კომერციულ ჩოლი კომპანიის ფაქტორიად არ აქვს შეიძლება გააქიშონ ფული და შენ თორე ანუ ეს მართისნაირი კომპანია რო გააქიშოს თავისი ფული უკვე იმ ბანკს გააკეთოს რომელიც ანგარიშია. ანუ არ დაჭდება სამოქალაქო დამოუჩილებლობა და შენ ანუ ბანკებს ძალიან ცოტა აქვს ქეშა და ბანკომატებში და რაღაც ალაგალად როცა მოგვაკოშლი მაგას დაუბისტოს მისცეს, მაგრამ დიდი მარტო არ ხდება. ხო და მოგე ეროვნული ბანკი ბეჭდავს კომერციული ბანკების აზლებს, მაგრამ ბანკი მეკაცემს ესწებს და ანუ ჯამში რაც ფულის მატება ხდება ამით მეშვეობით. აი რაღაც თუ პირობითად 2020-ში იყო 2 მილიარდი, 21-ში 2 მილიარდი იყო, 23-ში იყო 6. ოკეი. ხო, გაწევი რაღაც პროცენტი უნდა იყოს. ნუ 3% არი გადააჭარბეს როგორც შეიძლება. ხო და ეს მე აი როგორ ხდება, იცი? ფულს ბეჭდავ რამდენს უსწორდებათ რა. და მეერთან აკვირდებიან თუ ხედავთ ინფლაცია გაიქცეს, მე ამას ამცირებენ. ანუ სულ პირიქით ხდება ხოლმე, როცა ჯერ ისა ფული ბეჭდება, ინფლაცია დაბალია, ამ მომენტში ყველაზე მეტი ფული ბეჭდება. მე ეს ფული შედის ბრუნვაში, ინფლაცია იზრდება, მე ამცირებენ ტემპს, მე ინფლაცია იკლებს. ვაუ, უკვე დავარდა, შეგვიძლია ისე ბეჭდავ და ასე ხდება. ანუ
კონციკლური, ანუ სამდელში ფული ყველაზე მეტად იბეჭდება მაშინ, როცა პრინციპში უკვე ის არის დაბალი ინფლაცია, ანუ ვარდება. და როცა მაღალი ინფლაცია, მაშინ ცოტა ბეჭდა იმ მომენტში რა, იმიტომ რომ უკვე გააიქცა 15% რო ქონდა ინფლაცია, ხო? მე ხო გაამკაცეს მონეტარული პოლიტიკა. ოკეი. ხო და დაახლოებით ეხლა დაბალი ინფლაცია გვაქვს შედარებით, ეს არის წინა წელს თუ არ მეშლება სექტემბერ-ოქტომბერში იყო ყველაზე დაბალი ტემპი ფულის მასის დღის. რატო? ა? იმიტომ რომ მანამდე დაიბეჭდა ეს პროსტორად. ხო, რაღაც მან რო არ შემეშო გასასწორებული იყო უკვე და ვეღარ ბეჭდავდნენ. ხო, ანუ შემდეგში რო გაამკაცეს რაღაც მომენტში, ხო, ფული ხო შევიდა, შედგერები დაბეჭდეს, დაბეჭდა და ეს ფული შევიდა, მაგრამ აი როგორ იყო ისე ბანკებს დაუძლა თანგარიშებს რაღაც ეკონომიკის შეხება გადიოდა და ამ მომენტში, იმიტომ რომ მაღალი ის საფრთხე განაკვეთილი იყო, ცეცხლს ვერ გასცემდნენ და ფაქ ქეშადებდოთ ბანკებს რა ძალიან ბევრი რა. ხო და აი თამგე რომ ბანკებს ეკონომიკის ბანკს, კომერციულ ბანკებს ცეცხლები არ გასცეს და ამიტომ ჩამოვარდა ფულის მასის და ტემპი ძალიან დაბალი იყო. ამას მოყარო ფასები შემცირდა, მაგრამ მე თუ დააკვირდები წლის ბოლოს და წლის სხვა ბანკები ამბობენ რომ რეფინანსების განაკვეთი დასაწევია ტვინს ბურღავდა. აი ესეც რო აგოსნა რა რეფინანსების განაკვეთი. ხო და ამან დაწია ეს რეფინანსების განაკვეთი, შესხები გაიაფთა, ხალხი მივიდა შესხები აიღო, შესხები აიღო, გაიზარდა რაღაც 20-30% გაიზარდა შესხები რაღაც გაზაფხულზე. შესხები რო აიღეს, რაღაცები ხო იყიდეს. რაც იყიდეს ის დაძვირდა რა. უთე მერეს ფული შევიდა ეკონომიკაში და ეხა ყველა ნამა ინფლაცია იწევს ზევით. მე ის ამ აიწევს ინფლაციას ის გამკაცებელ პოლიტიკას და შემდეგ. აი ეს რეფინანსირების განაკვეთი რას ნიშნავს ამ ზოგადად როგორ მუშაობთ და ანუ რაც უფრო მაღალი არის, ანუ რატო არის ეს მაგალითად კარგი ჩვენთვის. აი ზოგადად რეფინანსირების განაკვეთი არის დაახლოებით ანუ ევროპაში სხვა ფაქტით ფეშტავს პლუს, არა მარტო რეფინანსირების წესით. მარტო საუდო ოპერაციებით. ოკეი. ხო, დოლარს დოლს ყიდეს და წინა 6 მილიარდიდან მე მგონი 1.3 თუ 4 იყო, ზოგ დოლარის ვაჭრობით დაბეჭდილი ფული, ანუ დოლარი ყიდა და სამთო მარი დაბეჭდა. ოკეი, ანუ ეკონომიკიდან ჩვენი ნაშოვნი დოლარები წაიღო. წაიღო და ვარი გვაჭუკა. გვაჭუკა რა. გადმოგვიყარა. ხო, და ვინც დოლარებს დოლარები გაყიდა იმაკი მაინც ეხერები, უფრო ძრუად გაყიდა ვიდრე გაყიდა, მაგრამ აი ჩვენ ვინც არ ვიყავით ეს ხალხი დოლარის შემოსავალი ქონდა, ისინი, იმიტომ რომ დოლარი ასე ლარის მასა გაიზარდა, ამიტომ გავღარიბდით რა. აი და სხვა სხვა გზებია, პლუს იქ ფასიან ქაღალდებს ყიდულობს მაგალითად თავრობის როლი ბანკი და შემდეგ, მაგრამ მე ხა ტექნიკურად ითქვა რეფინანსირების წესი არის თავარი ინსტრუმენტი, ეს ერთგვარი წესია, ხუჩაბათობით გაიცემა და კომერციულ ბანკს შეიძლება როცა გაუფარდება ეს წესი აიღოთ, ამით გაუფარდება. Ну, ფორმალურად ფასიან ქაღალდები მაგათ უნდა ჩადოს სანაცვლოდ, მაგრამ ну აი შორს ვარ წავიდეთ, იმდენად არასერიული შეზღუდვა რომ ისე რამდენიც რამდენიც გინდა იმდენი შეიძლება აიღოთ. მართლა რომ და რომც დაუყვეთ ეროვნ ბანკის ტიპი რო გამოდიან, ამბობენ რომ ბანკები რამდენსაც თხოვთ იმდენს ვაძლევთ. ზედმეტ კი ვაძლევთ, თუნდაც თხოვენ. აი ეგ და ეს რაღაც ისეთია. კომიკური. მე რომ რაღაცა მასტი ოფცია მომწეს რამდენსაც მოხდება რომ მომწეს. შეიძლება და რა არის. ხო და რა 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 არის როგორ უნდა მოგვარდეს? ხო, დამეგინე სიამდელეში რეფერენსი ბანკები არ დაზეკ დაწყობილი. ხალხს გონია რომ რეფერენსი განკვეთილი იქნება, კარგია, იმიტომ რომ მათ წესები იაფდება. მაგრამ კითხვა შეიძლება რატომ არის მათ წესები ამაზე მიბმული? არავის არ უჩნდება ეს კითხვა. იმიტომ არის მიბმული რომ ჩვეულებრივ სიტუაციაში ეროვნული ბანკი არ ევერეოდეს. ჩემთვის წესხის აღება იქნებოდა როგორ ავიღებ ეს? შენ რაღაც დაზოგე ფული მიიტანე ბანკში და ბანკმა მოსამე წესხი. ესე იგი ჩემი პროცესაპროცო განაკვეთი დამოკიდებულია დეპოზიტზე. ну შეიძლება დეპოზიტის პროცესს უხდი იმაზე მიბული. თუ ბევრს ზოგავ, დეპოზიტი უფრო იაფია, მეტი ფული აქვს ბანკებს, ამიტომ წესხი იაფია. თუ სადაც ზოგავ პირიქით. ასე არის სისტემა აწყობა. ამიტომ ეს იდეალური სამყარო ზოგადად. როცა პროცენტები იზრდება ქვეყანაში, ხალხი მეც ზოგავს. და ხალხი მე ზოგავს, ეს ფული მიდის იმან 100% იზრდება, ანუ ბიზნესთან შეიძლება სესხი და მაგრამ მომესესხიო და რა ხო, მოდი გავდი პროცენტებს, მოდი მოიზიდავ დეპოზიტებს. ამის ნაცვლად, აი ამ მომხარებლის ნაცვლად, რომელიც დეპოზიტები უნდა შემოიტანოს, ყავს ეროვნული ბანკი ჩვენ ჩაგვახებული. და კომერციული ბანკები არა ხალხისგან იღებს დეპოზიტს, ანუ იმათგანაც იღებს, ან იმაზე დამოკიდებული არის. ყავს ტიპი, რომელიც არ როგორც არ გეუბნება. რამდენად ეს ტიპი მის მოქცევს? და ამიტომ კომერციული ბანკები სესხების პროცენტს აბავენ მის ფას, ან რა ფასშიც გადადის ეროვნული ბანკი, ანუ რეფინანსირების განაკვეთს. და ამიტომ გამოდის, რომ მაგალითად, ეხა შენ ეროვნული ბანკი ხარ ამჯერად, რა? თუ თქვა რაღაც 9%-ში აძლევ კომერციულ ბანკს სესხს. ზრუნულია. კომერციული ბანკი მეუბნება, რომ 9%-ში და 10%-ში კი არ მაძლევს მე. მეუბნება, რომ აი ის რეფინანსირების განაკვეთი რაც არის, რაც არ უნდა იყოს, პლუს 2. ოკეი. ხოდა მაშინ გამოდის რომ შენ 2% როგორც ბანკი ყოველთვის იღებს. ყოველთვის ვიღებ. იმიტომ რომ გარანტირებული მომხარებისგან გასხვავებით რომ შეიძლება თავის დეპოზიტი გაიტანოს და რაღაცა ინერვიულ და რისკები დაზღვდო რა. აი პრობლემა არ გაქვს. აი ეს ტიპია რომელიც ფულს ბეჭდავს, ამდენსაც ეტყინდეს მოგცემს.
და ჩემი ორს ზემოდან ყოველთვის დაუტოვებ მე. ჩემს ხოლმე დავუმატებ და ამ შენ ზარი წაუგებელი თამაშია, ვეგე, ამიტომ აღარ გინდა მომხრებელთან ჩალენჯი ერთული რაღაცა რეკლამა საათთან და აღარ რომ მაგიყავს. ანაბარი გააკეთეთ, აღარავის აღარაკეთებ. მაგრამ რა შესაძლებელი ვოთ ამ როცე სისტემა აწყობილია, მე როგორც კი რეფერენსები დაიწევა. ესე იგი სესხებს გაიაფდება, ხალხი მიგდესაც იღებს. სესხებს სესხი ფული მეტია, ინფლაცია იწევს. ეროვნული ბანკი აღშევა რეფერენსიდან გაწევს, აწევს ზევით, რომ ნაკლები სესხი იყოს, ფული ნაკლები იყოს. ხალხი ბრაზდება მაშინ, როცა სესხი გაუძლებდა. ხო. მაგრამ არ ბრაზდება მაშინ, როცა გავიაფდა, იმიტომ რომ იმ მომენტში გვინდა ყველაფერი იგზიარეს და იმიტომ რომ გავიაფდა და ბევრი სესხი გაიყეს, ბევრი ფული გაჩნდა, ინფლაცია გაექცათ. კი ბატონო. ხო და თემი ის არის, რომ ეს სისტემა უნდა ჩაიხსნას. არასწორია, ეროვნული ბანკი ამას არ უნდა აკეთებს. კაი, შენ ხშირად გითხოვს ხოლმე, რომ ეროვნული ბანკიო უნდა გაუქმდესო საერთოდ, რა. აი, რას ნიშნავს ეს გაუქმდესო? ზოგადად ეხა დილეტანტის თვალით ძალიან არასტაბილურ განცდას ტოვებს. არ ვიცი სიმართლე გითხრათ, ეს ეროვნული ბანკი რას აკეთებს? ვიღაც ტიპები არიან სადაც. ეროვნულია და ხალხია და ეროვნული. ეროვნული უკვე მომწონს სიტყვა რა და რატომ უნდა გაუქმდეს? რატომ უნდა გაუქმდეს რა ზერჩი? ეს რა გვიხსნა რა? კი, ისეთია. და რაღაცა რა უფლებები აქვს საერთოდ რითი სარგებლობა? აი ეროვნული ბანკი ორი წამოგინე დამოკიდებელი ორგანიზაცია. ერთი არის რომელიც პლუს პეშტავს, მეორე რომელიც ბანკებს არეგულირებს. და იდეაში ეს ორი ფუნქცია უნდა იყოს დაყოფილი. იმიტომ რომ თუ რეგულატორი ბანკების კარგად მუშაობს, მაშინ ეროვნულ ბანკს არ მოუწევს ფულის ბეჭდვა. ფულის ბეჭდვის არსი საერთოდ საერთოდ გაჭდეს იდეა რომ უნდა იბეჭდებოდეს ფული. კომერციული ბანკი რო კოტრდება, რო არ გაკოტრდეს, ეროვნული ბანკი აძლევს კომერციულ ბანკის დახმარებას. ანუ შინასწორებად ეს ფედის ეს არის, ხო? ხო, ზოგადად ბანკირებმა ლობირება გააკეთეს, როგორც მაგალითად ფემერეს ყავს ის მეორნული სამიწო, რომელიც ასუსტებს თველს. ისე კომერციულ ბანკებმა შექმნეს ბანკების მასუბსიდირების სააგენტო, როგორც დარქვეს ცენტრალური ბანკი რა. ეროვნული. ხო და ამიტომ თუ ეს და მარეგულირებელი, რომელიც ზრუნავს, რომ ბანკებმა ზედმეტი არ მოიძიოს შეთანხმები ატოვოს. წესად მუშაობს, მაშინ ფულის ბეჭდა ცოტა გჭირდება. და თუ ცუდად მუშაობს, მეც ბეჭდა. და სამდროს ეს ორი ორგანიზაცია ერთმანეთს კონკურენტები უნდა იყოს. ანუ თუ მაგალითად ფულის ბეჭდავი, ხედავს, რომ უწევს ფული დაბეჭდოს, რომ გადაჭდოს ბანკი, ესე იგი ამან ცუდად იმუშავა. ხო? კი ბატონო. ხო და აქედან გამომდინარე ეს რომ დამოუკიდებელი ინსტიტუციები იყოს ჩვენ ქვეყანაში. უბრალოდ ერთმანეთს გააკონტროლებს. მაგრამ ჩვენ ეს შევწყვით ერთ ინსტიტუციაში და უბრალოდ ჩვენ ვეღარ გაარკვევ. რეგულაცია მუშაობს ცუდად, ანუ საბანკო სისტემა არის ცუდად აწყობილი და რაღაც წესები გქონდა არასწორი იქ. თუ ისა ფულის ბეჭდვის ხარჯზე ხდება რაღაც, აფხდები, ანუ ერთმანეთს ფარავენ რა. და ზოგადად როცა ამბობენ რომ კრემლის ბანკი უნდა გაოქნეს, იგულისხმება ეს მეორე ფუნქცია, ფულის ბეჭდვის ფუნქცია. ოკეი. ანუ მარეგულირების ფუნქცია უნდა დარჩეს. ფუნქცია, როგორც აი ხა ზოგადად საზოგადოებაში არის რაღაც მარეგულირებლები, ეს სხვა საკითხი, სხვა პოლიტიკური ესე იგი საკითხი, მაგრამ სამაგო სისტემა თავისი ბუნებით არამდგრადი სისტემაა და ამიტომ რაღაც ტიპის რეგულაციები რაღაც ჭირდება. იმიტომ რომ ზოგადად ბუნებაში ასე არ ხდება, თვითონ რეგულაციებმა შექმნეს ასეთი სისტემა. და შეიძლება მე რეგულაციას ვაკეთებ, მაგრამ მეორე ის საჭიროება გიჩნდება რა. ამიტომ რადგან რეგულაციებმა სპეციფიკურმა საბანკო რეგულაციას შექმნეს არამდგრადი საბანკო სისტემა, მას შეიძლება სხვა ტიპის რეგულაციები რომელიც ამას აწყობს. ამიტომ გავყოთ რა ეს გავიყვანოთ, ანუ უნდა გავიყვანოთ რა ეს საბანკო რეგულაციები რავის რა სემეკი რაღაცები ხო არის. ისინი შეიძლება გასაქმებელი რაღაც ზოგადად, მაგრამ ეს სხვა პოლიტიკური პრობლემის საკითხია. საკითხია ფულის ბეჭდას. ეხლა რა საქმე? ფული ბეჭდა ჭირდება თუ არა? ხო და აქ ორი მომენტია რა, ფულის ბეჭდა არის რომ ბანკები დაასუსტირო არომა დაასუბსიდირო და ხალხი გადაწო რომ მერე ისინი დაასუბსიდირო. ეხლა კითხვა და გჭირდება ეს თუ არა? აქ ორი გამოსავალი გაქვს, წესიერი გამოსავალი. უბრალოდ სამი. პირველი კარგად მართვა, ცოტა დაბეჭდა. Ну, окей. 3%-ზე გეჭიროს იმენა სულ როგორც შეიძლება. როგორც წერია, 0.5 იქნება და 0.5 იქნება სული. მაგრამ ეს არ არის რეალისტურია ჩვენ რეალობაში, ვიცით რომ ჩვენ ეს არ გამოგვიდა 30 წელია, 35 წელია ფაქტორი ამ რაღაცას. ჩალიჩო და არაფერი არ გამოგვიდა, ერთი მეზღურეც. აი მეორე ვარიანტია აიღო და კონდეს როგორც გაქვს და თქვა რომ მოდი დოლარიც იყოს ბრუნვაში. დოლარი სიგივე პრინციპზეა დაწყობილი. უბრალოდ ისინი მაინც ზომირად აკეთებენ. ამ ბოლო პერიოდში მეგონი ძალიან დიდი ინფლაცია ქონდა თვითონ. ხო, მაგრამ აი რო შეხედო 100-იან პერიოდში, თუ დოლარი მაგალითად 100-იან პერიოდში რაღაც 90%-ით გაუფასურდა, ჩვენ იგივე მივახციეთ 90-იან წლებში. აი ზეთო, აი ჯერ. სამწეში გავიარეთ ეგზავრას. ჩვენ ჩვენ ეროსოს საფად დაცავთ, ხო, ძი ამერიკელები. ამიტომ შეიძლება თქვა, რომ მოდი ეხლა აი ამერიკელებივით ვიძარცვებოდეთ და ცოტა რაღაც ამის გამო ამერიკელებსაც დავეხმარებ, აი ისინი გაგვიძარცვონ გამო რა. ან ევროპელები და არჩევანი მისცეთ ჩვენ თავს, რა გამოიყენოთ დოლარი, ევრო, რაღაცა, რომ რაც უფრო სტაბილური იქნება ჩვენთვის რა. ეს მეორე გამოსავალი.
და მესამე გამოსავალი ეს საერთოდ ეს ლარზე უარი თქვა, ანუ კონკურენცია შეიყვანო ლარ პირველი იყო რა. აი ხო, ეგ ყველაზე ეფექტური მოგვარებით ზად მეჩვენება მე რომ რაღაც სხვა ალტერნატიული ვალუტებით დავუშვათ, გადასახადოთ და უკვე ფაქტიურად ამოაგდებს ლარის. ხო, ნუ როგორც კონკურენცია შეაყენებს ლარს და რავი თუ ეხლა ვერულ ბანკი გაკაჩავს და შეცვლილ ფანგზე უკეთეს ვალუტა გვექნება იყოს რა. მაგის არ გჯერა მგონი არავის და ანუ ხელფასის გადახდაც კი აღარ ეღირება. აი ეს ის ალბათ ლა ისტორია მე დამთავრდება, მაგრამ ნუ მოთხე შანსს დაუტოვებ რა ეროვნული. ოკეი. ნუ ვიღაცა ეროვნული თუ მოწონს, მაგრამ ლარ თუ გაუხდა სახელმწიფო საშუალება ბერგეტი აღარ იქნება, რომ ჯიბიდან ფასული ანუ. ხო, ხო, თემი ამბობი ამაშია, ზუსტად იმიტომ რომ თავობად არ იქნება ბერგეტი, ამიტომ მოწონს. დადებით არაფერი არა ხომ. სწორია. ხო და ბოლო არის ვარიანტი რეგონ ბაგი ტრიანდ გაუქვან ლასე უარი აღარიცვალო რა აღარიულო როცა შეიძლება ფაქტი ამას ბნებრივად დაბრიდავს ამიტომ თქვა რომ მოდი ბარემ გავაოქმოთო რა და ნუ რათუ აუქმევ რა უნდა გადაწყვიტო რა ფული გჭირდება შეიძლება ისევ აი ყოველს ევრო დოლარი რაღაც თქვა ევროზე გადახვიდე როცა ესტონეთი აკეთებდა ამას მაგრამ მონტენეგრო აკეთებდა თავიდან მე უარი თქვა რა შემოვიდა და სხვა ვალუტა გამოიყენა ეს ერთი გზა არის და მეორე ისევ აუშო სხვა ვალუტები მაგალითად მულტისავალუტო რეჟიმი მე ვერ ხვდები რა პრობლემაა რომ ოქრო იყოს ბრუნვაში ბიტკოინი იყოს ბრუნვაში დოლარი შენ მე მგონი გადასახადების ადმინისტრების მხრივ არის ცოტა რთული ბიტკოინი და ამის თვითონ გააზრდოს რა უნდა აი თვითონ იღებს ეს ხარობის საქმეა როგორ მეგრავს ხალხს თუ უნდა გააზრო ბიტკოინს არ მივიღებ ეს მისი საქმეა აი ოქროს არ მივიღებ გადამიხადე დოლარშიო მაგალითად რა პრობლემა ან ევროშიო გადავიდეთ ევროსზე და თქვა ბიტკოინის დავხდეთ ბრუნვაში რა პრობლემა და ნუ ეკვივალენტს გადავხდი და ევროს შენ ბიზნესმენის და რაღაც მისი მომხრული საქმეა ბიტკოინს გამოიყენებს 100 დოლარს თარმა თუ უნდა დოლარში დაგბერო კაცო აი ეს ზაა ტექნიკური საკითხებია სამბულში რომელიც არაფერში არის თვითონ იდეასთან რა თორე საბუდია ყველაფერი დადის იქამდე რომ აი ეროვნული ბანკი ასე გზარცვავს ხან მილიარდით ხან 6 მილიარდით ხან ისე ხან ასე ხან ლამაზად ხან მახინჯად ამას ვაუქმებ თუ არა? თუ ამას ვაუქმებ, არის სხვა სხვა გზები. პირველი, თავი რა, კონკურენცია დაუშვათ, მაგრამ ჩვენ ხო უცხოელი ხალხი ვართ. ჩვენ ხო გვესმის რომ ლარი მაინც ეგრევე ხო, აი ხო, ამაზე თქვით. ესე იგი, რატომ ვამოვატყუოთ ხალხი, რომ ეხლა ჩვენ გენიალური ხალხი შევკრიბოთ რომ ბანკში და რაღაც გადავარჩენთ. ოღონდ გამოუცხადოთ შეიძლება ფრანკს და დავამარცხეთ, ანუ რატომ ვაწავოთ? ხო, მოდი ბარემ ვაღიაროთ, რომ არ გამოგივიდა. ხო არის, აი ხალხი არის რაღაცას ნიჭერა, ხო ნიჭერა, ჩვენ უნიჭოები აღმოჩნდა. მაგასაც ფული და სასამართლო არ გიხსენოთ. ანუ ხო არა გამოგივიდა დამოკლე ისტორიაში, რაიმე შეიძლება ფანგის ენერგია რა, რაღაც პოლონური ზლოტის ნაირი მაინც გავაგებდებინა. ხოდები აი რაღაც მესამე რანგის ვალუტები რო აიყო რა და არა სამყარო. და თვითონ ამ დოლარს და ევროს არაფერი არ გამოვიდა დახოს ოქროს დაშდარებით. აგერ ბიტკოინის კონკურენციას უწევს. ფადაი და მოდი ბუცველები ვიყოთ, თქვათ რომ მოდი ყველაზე რაღაც რომ არინერვიულოთ ევრო ინტეგრაციის ამბავში, ევრო დაუშვათ. დავბეგროთ ხალხი ევროში, ხელფასები ტურისტი ჩამოვაყავას ეკიდის ევროში. პრობლემა არ ვარქონდეს, მაინც ევროში მივდივარ. თუ რამეა ვიღაც ევროპაში და ეს აგერ მონტენეგროსა თუ აგერ მონტენეგრო. ანუ პარიზში არსებობს პრაქტიკა. ხო, აი პირდაპირა თქვი, არ გინდა მოგონება არაფრისო. აი თქვათ რომ ბარემ ხა თქვა რომ აი ბიტკოინს დაუშვათ, ოქროს დაუშვათ. ნუ დაიმა. ახლანე პრობლემა არის. რა ვისაც უნდა გამოიყენო? ხა აი ხან მიდიოდა იმაზე ლაპარაკი რომ ციფრული ლარი უნდა და თუ შემოეყო და რაღაც აღარ არის ხომ აი აქტუალური. მე ტრამპის იმედად ვარ ხა. ტრამპმა თქვა რომ მე სამრეზდი ვიქნები, არანაირი ციფრული დოლარი არ იქნებაო. ხო და მე იმედი მაქვს რომ ამ იდეას მოკლავენ დასავლეთში. თორე ისე ნიგერიაში გააკეთეს, კი მიიღეს მანეს ეგულიც, მაგრამ აი ჩინეთშიც არის. და ჩინეთში არის. და ეს არის სისტემა, სადაც აი უბრალოდ აი ეს ეხა არ წავიდა შორს, მაგრამ მინდოდა ვიდეოები გამეკეთებინა რა. ნუ წამ რა სისტემაა ეს. აი ფილმები ვარ ხოლმე უტოპიური მომავალი, რა ტოტალიტარული საზოგადოება ხო წამეგი. თან ყოველ ხიმილით რო ყובה ეს. რომ ესე დედა შულსაც ძლებს სკოლაში და შილო რაღაც ის რა ქვია, აგერ რაღაც ფული იყიდე შოკოლადი. და ძიმდას ოჯახი რაღაც რაღაცა. ამოჯი პიმ თელი ინთება და შემოვარდა ფახი დედამისი ჭერენ რაღაც ვორკელები და ესა თქვენ არ გადაიხეთ სამშობლო გადასახადი ამ რაღაც ტრანზაქციიდან. და არინერვიულა შულო მე მალე დაგიბრუნდები. თავარია ციფრული ლარი გამატირეს შენ ცხოვრება. რაღაც ასტერა წავიგე. ძალიან წარმოვიდგი მე. ხო და აი ეს სიტუაცია წავიდა. ანუ ესე იგი რეალურად მუღამი არის ის, რომ თითოეული ადამიანის ტრანზაქციაში უნდა ჩაჯდეს. ზიზასო დაიქირავებ და გადასახადს გადაიხადები და დაგადგებიან რა. უბრალოდ სივცე აღარ დარჩება რაღაც მომენტში. თავიდან ის იქნება ძალიან ლამაზი გაკეთება, რომ ეს არაფერს დამატებს შევახეთ. არა, ზოგადად გეტყვი არა, მაგრამ ეს უბრალოდ თქვენ ნებაყოფლობით, თუ გინდათ გამოიყენოთ, თუ გინდათ არ გამოიყენოთ. აგი ნახეთ გადაიწყები ფრიაფი იქნება. თუ ამას იქნება, თუ ფრიაფიქთან გადაიწყები, უბრალოდ წაფადა, უბრალოდ სანდო და რაღაც.
და ვიღაც იტყვის რომ რავი ხარ მაითულებენ კაცო ჩვენ რო შემიძლია ასე ვეკაზე შემა ქეში მქონდა შეიძლება შეიძლება საბანკო ბარათი მქონდა შეიძლება ესეც მქონდეს რა პრობლემაა ამ იტყვის მე თქვენ ისე ტერორიზმი რაღაცებიო და ეს უნდა შევზღუდოთ აი მაგალითად ქეში ტრანზაქციები უნდა შევზღუდოთ ნუ ტერორიზმი რაღაც იტყვის რომ შევზღუდოთ მე რაღაც არა ბოლოს აღმოჩნდა ციხეში გავჯდით რომ დიზა დაიქირავა და გადასყალი არ გადაიხადა ამი დამთავრდება ეს და შეიძლება ეს უკვე მუშაობს ანუ უკვე მივიდნენ აქამდე რა ფაქტორია ჩვეულებრივად იყო ვიდეოც იყო ტიპი მაღაზიაში ვერ შევიდი ყავს კიდე სოციალური რეიტინგი და რაღაცა აქვს თან მაღაზიაში მარტო ამი შეიძლება გადაიხადო რა და წარმოგიდგენ შეიძლება რაღაცა ქშია რა იმიტომ რომ პარაპაგა არ გამოიყენო შენი ფული აი და წარმოგიდგენ აი რაც ტექნიკურ ნაწილ როგორზე გადადო ციფრული ვარი ეს არის აი აბსოლუტურად ტოტალური კონტროლის ინსტრუმენტია ჯიბეში რამდენი თეთრი გიდა სადაც ამ თარო პროცესზე თეთრი ქეშოდა რამდენი თეთრი გიდა ჯიბეში როიცოდეს და შენ რომ მე მაჩუკო თქვა 5 ლარი ესეც თარობა რომ ვიცოდეს აი ეს არის ციფრული ლარის იდეა რა საბოლოო ეს არის მაგრამ იმედი არ გამოუ ევროპის ბევრ ქვეყანაში უკვე მგონი დააკანონეს კიდევაც რომ ქეშის გამოყენება კონსტიტუციური უფლება ადამიანების და ამას მგონი ავსტრიაში თუ საერთოდ ერთ ქვეყანაში იყო და ერთში კიდე ფიქრობენ აა ავსტრიაში ფიქრობენ და სლოვაკეთში მგონი სლონიეს ჩატარეს ამერევა ეს ორი ქვეყანა ხო კარგი, მოგერთი მე ის მაინტერესებს და გადასახადებზეც მინდა რომ ვკითხო რა კი რომ აი ზოგადად მე ესე უყურებს საკითხს რა ეხა კი აქვს ინტროიში რა შემოსავ ბევრი გადასახადი არსებობს ჩვენთან რა რაღაცა შემოსავლო მოგებისო დღეგეო აქციზიო აი ადამიანს აგერევათ ლაუნოდ რეებს იხდი რომ ჩამოყვე რა მაგრამ მაინც ყველაზე კარგი ილუსტრაციისათვის არის ალბათ საბიუჯეტო წნეხი GDP-ზე რა ყველაზე ესეთი ოპტიმალური დათვლადი რა ეს არის სადღაც ჩვენ რეალობაში 33-35% რაც ну америкис мне семтхова ра да ახლა ამერიკაშიც იგივე არის ოკეი საშუალებები არ ვართ ამაში მე ვჯობნი ვარ მე მგონი რომ ძალიან ზედმეტი არის რა ჩვენთვის რა ანუ ეს 33-35% ფაქტურად არის 1/3 რო აი სიტყვაზე 100 ლარი შექმნილი დოლათიდან 33 ლარს ვერ გავიმეტებ რომ ვინმე ესე ვაჩუქო რა ესე მე რო ვიყო ადამიანი მაგრამ ამას ეხეთ ხვდები რომ შემგარეში აკეთებენ და მე ვაფშე არ მეკითხება მართმე მენ ამ ყველაფერს და ის ოპტიმალურად რომ მიფიქრია ალბათ რაც შეიძლება მეხუთედზე ვიყო თანახმა მეათედზე ვიყო თანახმა შემოსავალი. Ну ისტორიულად ცნობილია რომ მეათედია ზღარი სადაც ხალხი არა თუ არა ჯანყდება, ანუ იმდენად ნებაყოფლობით იქნება ეს ამბავი, რომ ძალიან რთული იქნება გაარჩიო ართმევფულს თუ თავის ტიხის, რომ რაღაც დოზი ადამიანს ხოვეს მიწურავს საათო სიკეთეები, რომელიც იდეაში არ იქნება ორიგინალურად შენ დააფინანსო რა. ხოდა რაც რო დაბალია გადასახადი მით უფრო ახოს არის უფრო მეტი ადამიანი ვინც ნებაყოფლობით იხდის ანუ რო კითხომ გადაიხდი ხო ეხლა რო გართმევა კიდე ნებაყოფლობით იმის სურვილის გიქრება კიდე ვინმეს რო ზემოდან რა დაეხმარო რა ანუ ქონდაქმედება რო გააკეთო 10% ისტორიულად რაც საზოგადოება ვინც შეძლო დასწრება და დაწია საგადასულო ტვირთი თანამედროვე საზოგადოება არც ისე არის ეს ხო მაგრამ აი დიდი იმპერიები რაღაც მაგათი იყო შეთქმულა 3%-ზე დაწეულა რა მაგრამ აი უბრალოდ ყველა ასეთ ყველა აყავდა რა როგორც კეთნა რო დააკვირდი ისტორიას იმპერიებს და რაღაც იყო იყო რომ იქ საგასაკვირო კითხო დაბალი და ყველა იმპერია რომის იმპერია ინგრეოდა რა იმპერიაც რომ ინგრეოდა ყოველთვის იყო ერთად იგივე ამბავი რომ ფულს ბეჭდავდნენ გადასხოვებს დიდნენ იმიტომ რომ ბიუროკრატია ზდებოდათ რაღაც იმპერიული რაღაც ისინი ქონდათ ამბიციები რაღაც ფული ჭირდებოდა და ფული საიდან იყო ან გადასხოვნა გადაარდა მე ხალხი არ იქნებოდა გადასახადს მე ამით ფულს ბეჭდავდნენ და ნუ ამ თავდებოდა რა შემქნ დოლარი შემქნ ხალხს იჭერ რომ რატომ გადამიქცავს რაღაც ხოცავს და რაღაც ანუ ეს იყო სტატული ამბავი როგორ თადებოდა იმპერიები ამიტომ ზოგადად ბევრი მაგალითია რომ რაღაც 10% არის რაღაც ისეთი ამ ფლიური 10% მარტო ბიბლიაში კი არ წერია ეს ბევრი რელიგიურ ტექსში ხვდები რა რაღაცას და 10% და აი როგორ ჩანს ისტორიული დაკვირვება ამბობს რომ 10% ესეთი რაღაცაა რომ ადამიანი შეიძლება მარტივად იხდის ამას და ერთი ხრივ რაღაც ანახოს ხალხს ნებაყოფლობით მდგომარეობასთან და მეორე სრულიად საკმარისია რომ ყველა ძირითადი ფუნქცია დააფინანსოს. აჰა. საინტერესოა. ფორმი მოხდეთ დასასრულს. ხა, ნი დავამთავროთ. ძალიან დიდი მადლობა სამრო. მე ბევრი რაღაცა ეხება. ვილაპარაკეთ საინტერესო თემებს. მაქსიმალურად მეცდებით რომ მივაწოდოთ ბევრ ადამიანს ეს თქვენი ნავაპარაკები. მოკლედ მეგობრებო, გემშვიდობებით. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დაგვილაიქეთ და კომენტარი დაგუწერთ და გამოიწერეთ კიდე ჩვენი არხი. კარგად იყავით. სალამი ჩვენგან ვინც დავიარებით თაობა, ნაიარევი მუხლებით, ჩვენ უნდა ვაჩვენოთ სხვაობა თაობას, თუ არ შეწუხდები შენ კიდე 90 რო იდგა ვარ, შვილები რომლებიც ვერ წახდები, რომლის დედაც პურის რიგში იდგა, მამას კი დაკარგულ თაობას.